კაი, იდე. მეჩქარება უნდა წავიდე, მერე დაგირეკავ. კაი, დე, კოცნი. დე, დღეს ხო ახალი წელია. ხო და ვიცი ეს დღე შენთვის მარტივი არ არის. შარშან. არა, ეს უფრო მომწონს. ხო მოგწონს შენ. მაგრამ ზუსტად დღეს მინდა ეს გითხრა. თან აუცილებლად. დე, მინდა იცოდე, რომ ჩემთვის შენ ხარ ყველაზე ძლიერი. ყველაზე გაბედული, ყველაზე საამაყო. შენ ხარ ყველა გმირი, ერთად აღებული. და კი, საშინლად მენატრება შენი სუნი, შენი ჩახუტება, შენი შინდისფერი პომადა, შენი იდეალი და შენი მოსმენა. ძველ ამბებს რო იხსენებ ხოლმე. მაგრამ ყველაზე მეტად ახლა რასაც ვგრძნობ, მონატრება არ არის მადლიერება. მართლა, რომ ყველა იმ ადამიანიდან, ვინც არსებობს და უარსებია, შენ შემხვდი მე დედად. და მე შეგხვდი შენ შვილად. ხო და ყველაზე მეტად იცი რა მინდა? შენი შესაძლებლობების მეათედი მაინც მერგოს. მე რო შევძლო მოგცე ყველაფერი ის, რაც შენ თავს მოაკელი და გაგიკეთო ის, რასაც შენ თავს არ უკეთებ. ეგ არის ჩემი ახალი წლის სურვილიც. ჩათქმაც და მიზანიც. შენ რო თიშავ, მერე მიდიხარ და დარდობ, რომ ჩვენთან ერთად ვერ ატარებ ახალ წელს. მინდა სულ გაიხსენო, რომ სინამდვილეში ეს და ყველა სხვა ახალი წელი ზუსტადაც რომ შენ მოგყავს. მიყვარხარ დე.